თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში კიდევ ერთი საეჭვო გარემოება ჩნდება. ირკვევა, რომ 23 წლის გოგო საკუთარ მანქანაში გარდაცვლილი ფეხშიშველი იპოვეს. ფეხსაცმელი კი მანქანაში ცალკე იდო. ადვოკატის თქმით, ამ და სხვა საეჭვო გარემოებებთან დაკავშირებით კითხვებს პასუხები გამოძიება უნდა გასცეს. მიხეილ რამიშვილი ამბობს, რომ დღეს უნდა გადაწყდეს, როდის ჩაუტარდება ბაჩალიაშვილის ავტომობილს ექსპერტიზა. რამიშვილი გავრცელებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა, რომლის თანახმადაც ბაჩალიაშვილის სამ მაღალ ჩინოსანთან დაკავშირებით კონფიდენციალური ინფორმაციას ფლობდა და შესაძლოა სწორედ ამ მოტივით მოკლეს. მიხეილ რამიშვილი ამ ვერსიას არ გამორიცხავს და ამბობს, რომ გარკვეული ინფორმაციები მასაც აქვს, თუმცა კონკრეტიკისგან ამ ეტაპზე თავს იკავებს. დღეს მეცოდინება, როდის იქნება ზუსტად ამოღებული ვიდეო სატოლთოლო კამერის ჩანაწერები. დღეს გადაწყდება, როდის იქნება ავტომობილის ექსპერტიზა ჩატარებული. ამავდროულად უკვე მეცოდინება, პასუხი მეცოდინება. როგორ და რა პროცედურით იქნება ჩართულები უცხოელი ექსპერტები. ნუ ყველაფერი შესაძლებელია იმის გათვალისწინებით, რომ ის გარემოებები და ის ლოკაციები, სადაც გადაადგილდებოდა, იქ არანაირად არ შეიძლება ადამიანი თვითმყოფობისთვის მიდიოდა. ყველა ვერსიას აქვს არსებობის უფლება და ნუ ძალიან ბევრჯერ ყოფილა ისეთი ფაქტები, რომ ჟურნალისტური გამოძიების შედეგად ბევრი ვერსია მერე დადასტურებულა. ნუ მე ვფლობ გარკვეულწილად, მაგრამ მე მაინც უნდა გადავამოწმო ყველაფერი. ყველაფერი შესაძლებელია, არაფერს არ გამოვრიცხავ და მე უფრო შორს მავალი ინფორმაციები მომწონს. ჯერ გადავამოწმებ და შემდეგ უკვე ვიმოქმედებ შესაბამისად. თამარ ბაჩალიაშვილის მშობლები კი უკვე მეორე დღეა პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას მოითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში აცხადებენ, რომ გამოძიებას უნდობლობას გამოუცხადებენ. ოჯახს სურს, რომ გიორგი გახარიასგან პირადად მოისმინოს, რომ 23 წლის IT სპეციალისტის საქმე ბოლომდე გამოძიებული იქნება. 23 წლის პროგრამისტი 18 ივლისს გაუჩინარდა. თამარ ბაჩალიაშვილი კამერებმა ბოლოს თეთრიწყაროს რაიონში დააფიქსირეს. ის ხუთდღიანი ძებნის შემდეგ თეთრიწყაროს ტყეში საკუთარ მანქანაში გარდაცვლილი იპოვეს.